que esto es tu ara o cosas me gusta tanto cocinar eso ჯარხონს მინდა არისო და როგორ უნდა მოვიქცეთო. ჯვართან დაკავშირებით ადრე მეკითხებოდა ერთი ადამიანი, რომ აი ბანაობის დროს უნდა გვეკეთოს თუ არა უნდა მოვიხსნათ თუ არა. იგივეს გეტყვით ახლა თქვენ ჩემო კარგო. თქვენი პირადი ჯვარი, გულის ჯვარი, ეს არის თქვენი პირადი ნივთი, ეს არის თქვენი სხეულის ნაწილი. აი ესე შეხედეთ, ესე მიიჩნიეთ რა. ამიტომ ეს ყოველთვის უნდა გეკეთოთ. ეხლა თქვენ თუ რაღაცა გარკვეულ უხერხულობას გრძნობთ, თქვათ მეუღლესთან ხორციელი ურთიერთობის დროს, კი ბატონო, შეგიძლიათ მოიხსნათ ამ ურთიერთობის დროს და შემდეგ, როდესაც დაასრულებთ ამ ურთიერთობა, შემდეგ კვლავ გაიკეთოთ. მაგრამ რომც არ მოიხსნათ, მე უბრალოდ ამის თქმა მინდა იცოდეთ, რომ ეს თქვენ ცოდოთ არ გეთვლებათ, იმიტომ რომ ეს თქვენი სხეულის, თქვენი ორგანიზმის ნაწილია, რომელიც მუდამ შეგახსენებთ, რომ ქრისტიანი ხართ და ქრისტესი ხართ. გაგითხრათ.